Ახლაკი რეგიონში არსებულ ეპიდვითარებას გაგაცნობთ. აჭარაში კორონავირუსით ინფიცირებულთა შემთხვევა იკლებს. ბოლო 24 საათის მონაცემებით რეგიონში COVID-19-გან 412 პაციენტი გამოჯანმრთელდა, ხოლო დაუდგინდა 212 მოქალაქეს. ამ ეტაპზე COVID კლინიკებში 866 პირი მკურნალობს, მათგან 150-ის ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმეა. მართვისუნთქვაზე 82 ინფიცირებული იმყოფება. Республикур самоотқопоши 174 пациенти ყავს COVID-19-ით ინფიცირებული, აქედან 49 პაციენტი იმყოფება რეანიმაციურ განყოფილებაში, 8 პაციენტი მართვისუნთქვაზეა და მათი მდგომარეობა კრიტიკულად ფასდება. დაახლოებით 32 პაციენტი CPAP რეჟიმში, ანუ მუდმივ რეჟიმში ღებულობს ჟანგბადს მაღალი წნევით. Самцухарот გასული 24 საათის განმავლობაში ორი გარდაცვალების ფაქტი დაფიქსირდა.